Tbilisi klinika Gerardsi gaixsna. Hospitalshi ganthavsebulia 10 saoperatsio, 2 laboratoria da 208 saatsoli. Shenoba daproektebulia gamustili kartveli spetsialistebis da Israeldan mozauli ekspertebis mier. Datsesebuleba premier-ministrma Mamuka Bakhtadzem gaixsna. Vis siurtse. Shesabamisat qviliqo mosakhleobisa da mati tamkhlebepirebis da aseve gamartivebuli qopiliqo ვენტილაციის კონდიციების აბსოლუტურ მე მიხარია რომ თბილისში ისევე როგორც საქართველოს რეგიონებში კერძო სექტორი ანვითარებს ეს მრავალპროფილური კლინიკა არის, თუმცა უფრო აქცენტირებული არის კარდიოლოგია და გულის ქირურგია, როგორც ბავშვთა, ასევე მოზრდილთა. ნიშანდობლივი არის ის, რომ ტექნოლოგიურად ეს მართლაც კარგად აღჭურვილი კლინიკა არის და მე ნამდვილად მაქ იმის მზაობა და მოლოდინი, რომ კლინიკა შესთავაზებს რეალურ ხარჯ-ეფექტურ ფასებს პაციენტებს. კლინიკა Gerardsi აკმაყოფილებს თანამედროვე როგორც ეკოლოგიურ უსაფრთხო გარემოს არქიტექტურულ და ტექნოლოგიური ინფრასტრუქტურის ყველა პირობას და შეიძლება ითქვას, რომ არის ჯანმრთელობის უსაფრთხოების ნორმების მხრივ აბსოლუტურად სრულყოფილი და სრულფასოვანი კლინიკა.